საქველმოქმედო ფონდ კეთილსოფებმა მარიამობის დღესასწაულთან დაკავშირებით აქცია გამართა. აქციის ფარგლებში ბავშვებმა 6 მაისის პარკში არსებული ყველა ატრაქციონი დისარგებლეს და ზოოპარკის ბინადრებიც დაათვალიერეს. აქციის მონაწილეთა რაოდენობა 100 წარმოადგენდა და ისინი სოციალურად დაუცველი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე და მრავალშვილიანი ოჯახის ბავშვები იყვნენ. აქციაში აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო, ბათუმის მერი და ვიცე მერები ღებულობდნენ მონაწილეობას. ვაგრძელებთ მორიგ საქველმოქმედო აქციებს. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ფონდმა დააწესა სიკეთის დღე 11 აგვისტო, მაგრამ ჩვენ ამითი არ ამოვიწურებით. ამ ფონდის ორგანიზატორები მე, მიშა მებაღე და მანანა სარიშვილი ვაგრძელებთ ყოველდღიურ ქველმოქმედებას, როგორც შეგვიძლია მოვეფეროთ ბათუმელებს და არა მარტო ბათუმელებს. ჩვენ გვსტუმრობენ ნახჩევანელი ბავშვები, ვისაც განსაკუთრებული შესაძლებლობები აქვთ. მე ვესაუბრე, შევხვდი, უთხარ დღევანდელ დღესთან დაკავშირებით აუცილებლად სტუმრები არიან და ბავშვები წავიყვანთ აგერ ვიცემერებთან ერთად მაკდონალდში და ვეცლებით გაუმასპინძლეთ ღვინით თუ არა კოკაკოლით მაინც. ამიტომ რაც უფრო მეტი იქნება ასეთ სახის ღონისძიებები ძალიან კარგი იქნება და რაც უფრო მეტი ბათუმელი ჩაერთვება ამ საქმეში, მერია აქტიურად თანამშრომლობს პროგრამების სახითაც კეთილსოფელთან და აუცილებლად გავაგზავნებთ ამასაც და მე და ვიცემერებმა გადავწყვიტეთ, რომ გარკვეულწილად მონაწილეობაც მივიღოთ ამ პროექტში, უშუალოდ იმ შენებლობასთან დაკავშირებით და შეძლების დაგვარად, რაც შეგვიძლია ფინანსურად, ზუსტად დღევანდელ დღესთან დაკავშირებით რაღაც მოგძალებული, მაგრამ თანხა გავიღოთ აუცილებლად და ასეთ სახის ღონისძიებებში ყოველთვის ჩავერთვები და მაქსიმალურად იმ კუთხით, რასაც კერძო პირების ამ შემთხვევაში ბათუმელების დახმარება ქვია, მათ შორის ჩვენც ვიქნებით. ფონდის ორგანიზებით ცხალთის ქუჩაზე დაწყებულია სახლის მშენებლობა, რომლის დასრულების შემდეგ სახლი ბენეფიციარებს და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ოჯახებს გადაეცემათ. და ჩვენ უკვე ფუნდამენტიდან ამოვედით, სულ რამოდენიმე შტრიხი დაგვრჩა და იმ ბენეფიციარებისთვის, ვინც ყოველ დღე ელოდება სახლს, თბილ სახლს, სადაც ძალიან მალე მათ გადაეცემათ საჩუქრად. ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის დღევანდელი დღე. უდიდესი მადლობა ყველამ, ვინც გაიღო ასეთი სიკეთე, თანადგომა გაუკეთა ბავშვს. მინდა უდიდესი სითბო და სიყვარული გამოვხატო, რომ ასეთი დახმარებას გვიწევენ. და რა ვიცი, აი ყველაფერი კარგი მაცხოვრებაში, დღეს ისეთი დღესასწაულია მარიამობის დღე და ასევე ყველას თქვენი ეთერის საშუალებით ყველას მიულოცავ. კეთილსოფლის აქციის დასრულების შემდეგ მერი და ვიცემერები აქციის მონაწილეებს მაკდონალდში გაუმასპინძლდნენ.